არაორდინალური წარმოდგენა ბათუმის ხელოვნების ცენტრში. ჰომეროსის ოდისეას ორიგინალური გადაწყვეტით ბათუმელ მაყურებელს ინოვაციური ბრიტანული კომპანიის Paper Cinema-სა და Butter Art ცენტრის მსახიობებმა წარუდგინეს. დასის ისტორიის მოსაყოლად ერთდროულად იყენებს ანიმაციის, მუსიკის, კინოსა და თეატრის ენას. ქაღალდისგან გამოჭრილი თოჯინები საპროექციო ეკრანზე ცოცხლდებიან, იქმნება ერთგვარი მუნჯური კინო, რომელსაც მსახიობები ცოცხალი მუსიკის თანხლებით ახმოვანებენ. ბრიტანული თეატრალური კამპანია ბათუმში ბრიტანეთის საბჭოსა და აჭარის კულტურის სამინისტროს მიწვევით ჩავიდა. პროექტი თეატრალური პარტნიორობის ფარგლებში განხორციელდა. იყო ძალიან ფორმით უჩვეულო, უცხო ქართველი მაყურებლისთვის, მაგრამ როგორც მაყურებლის რეაქციიდან ალბათ თქვენც ნახეთ, მაყურებელს მოეწონა, მიიღო ეს სპექტაკლი და იმედია, რომ მომავალი თანამშრომლობა ძალიან წარმატებით გაგრძელდება. ძალიან საინტერესო პუბლიკაა, მიხარია რომ სპექტაკლმა მოწონება დაიმსახურა. დიდი ემოცია მოდიოდა საზოგადოებისგან, როგორც იქნა მოვახერხეთ და საქართველოშიც ჩამოვედით.